მე ვარ ზვიადი და მე ვარ დალაკი. ჩემს პროფესიაში მნიშვნელოვანია სამი ძირითადი ფაქტორი. ეს არის სკამი, სარკე და კარგი განათლება. სკამი მეხმარება პროცესის კონტროლში. კარგი სკამი საშუალებას მაძლევს სწორად გამოვიყენო ჩემი ფიზიკური და გონებრივი რესურსები. კარგი განათება საჭიროა დეტალების სრული აღქმისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩრდილში არ მოექცეს დეტალები, რომლებიც ერთობლიობაში ქმნის ნამუშევარს. სარკი ხედავს საერთო სულს, ის მეხმარება ნამუშევრის მასშტაბურ აღქმაში. საბოლოო ჯამში ეს სამი ელემენტი მეხმარება სრულყოფილი ნამუშევრის შექმნაში.